Atomis Chris Pinasuri director is informatit, წყლის საფასურის გადახდა, საკომისიოს გარეშე შესაძლებელი მხოლოდ იმ სწრაფი გადახდის აპარატებში, რომელიც ტენდერში გამარჯვებულ ფირმას ნოვა ტექნოლოჯის ეკუთვნის. Აჭარაში ამ ფირმის 267 აპარატია. Დანარჩენი აპარატები და ბანკები მომხმარებლისგან საკომისიოს სახის ოდენობას თვითონ აწესებენ. Ამ ფირმაზე პასუხისმგებლობას კი შეფესე ბათუმის წყალი იღებს. Მარეგულირებელი კომისიის მიერ დადგენილი წესების შესაბამისად, სავალდებულო არის, რომ ბათუმის წყალს, წყლისა და კანალიზაციის მოსაკრების აკრეფის დროს, აუცილებლად ჰქონდეს ერთ-ერთი ისეთი მომსახურების ცენტრი, სადაც საკომისიოს არ გადაიხდის აბონენტი. წინა წლებში ასეთი ცენტრი იყო ლიბერტი ბანკის სალაროები, სადაც აბონენტი საკომისიო არ ეჭრებოდა მას, ამ საკომისიოს ეხება ბათუმის წყალი, ხოლო დანარჩენ შემთხვევაში მას საკომისიო ეჭრებოდა. Აჭარის მასშტაბით 267 აპარატია ნოვა ტექნოლოგიის, სადაც ბათუმის წყლის აბონენტებს შეუძლიათ წყლისა და კანალიზაციის გადასახადი გადაიხადონ 24 საათის განმავლობაში. Ეს გასასმელი ფაქტორია, რომ აღარ მოუწევთ ბანკში 5 საათამდე რიგში დგომა 24 საათის განმავლობაში. Შეუძლიათ გადაიხადონ გადასახადი და საკომისიოს გარეშე.